Acaba ise JavaScript üstü de kalkutil domeli çameti. Am video kalkutil şu auksant JavaScript is nestings. Es las işnaz. Rodisats ert an met funkcias an if statement zert. Cinam de bari funkcias da if statement is takum de bari baş. Ama set odeva nesting. Magalit istüys. Ես արիս ուգո նեստինգ, հատգան էրդի վունքցիը հարիս մի որուս տակում դեպարը բաշի։ Իգի ուեղ տեպար ու եսաց ուակ ետև թամաս, if statement-ը, դա հաշի է գամուսատի գարի, շեք նտրամ դեն մեծ հուլադի, Մագալթտ, հույսես նատամաշավի գաղգտ, իսետ տիպիս տամաշիրը գորից արձիտոտա, կեցոտ է նեմատրով պերսոնաժի սաղգս, սիտոցխլը, ասև մանա, սիտոցխլը ռոտհովդեղ պերսոնաժի կուտեղա, մանարը ռոտհովդեղ տեկնիկևիս Պերսոնաժ մարու գամոյի գենոս մագալիտիստույս ուղեզը ձլիրը տեկնիկա ուլտիմեիտի, մաս ճիրդեպա ռոր մանախ կոնդես, հած ամ տեկնիկաս ճիրդեպա, ասեղ իղոս հաղաց լևելս է, թունդած էքուսս է, դա ռատքմանումդա իչպիոնա Հոլուդ մակ շեմ տխաշի գայուշով աշեմ դեգի if statement է, թու ուգո վինցիտրով է սախելի ստորիը, շեմ դեղ ուգո ուշվտ, թու լիվելի ակս մինիմում էքսի, level, մետի է ան ուդրիս էքս, անդու էքսվել զեղսնեմ ultimate բիրոլատ, շեմ դեգ, գո ինտերես էպս մանա թու ակուսակ չիրդեպը դա ուշատ որմոցտահատի մանա ուլտիրը գամոյի գանաս։ Անը գիտեղ էրտխանս չավ ձրոտ if statement-ի ակ, if, մանա, մետի է ան ուտրիս որմոցտահած, անը ռատքում ունդա արգույն դարով, սիկուտելիս դրոս չեզրոս ուլտիս գամ if hp մետի է ան ուդրիս էրց, ան ուրադգան թու էրց է նակլևի ուգով եմ կուդարի է, խոլո էրթի թու ան մետի է, մակշեմ տխոշի ծոցխալի է, ան թու էրթի ան մետի է, մակշեմ տխոշի խտեպա ես խոլապերի, դա ուխուրոտ համիս կեմոտ, ես սինգատ մովիտանոտ, միսի դոնի անու լևելի արիս էկսի ան մետի, դա մանա ակս որմուզտահատի ան մետի ու կոշե ուզտել է ուլտիմեիտիս գամողենևը։ Անու ես արիս մագալիտիստույս նեստինգիս է տերտի սախ է, իվ իստակում դեպերովեշի սխա իվ ստեիտմեն� Ամիս ադուլի տեկնիկա ծարսայուս մագալիտը թու գո այնտերես էպս, ռո սախելի ուրսը ունդա իղոս, ասև է HP ունդա իղոս, անու ծոցխալի ունդա իղոս, HP ունդա իղոս էրձ մետի, շեկուզա գոերդի գոերդավուծ էրտես, մագրամ Հորմուզտատ սե մետի թող ուլծ կամ ույղ ենեպս, սխաշեմ տխոշի, ես տավով կոպիրտ, թու հորմուզտատ սետ նակլևի ոգս մանա, գոտգույս արգակուսակ մարիսի մանա ուլտիմետիս կամ ուղ ենեպիստուս, շեմ տեկ իվս է, ռոմելզեց ուբնևիտ,
else აქ მივაწეროთ, ამ if statement-ს, if statement-ს. ანუ თუ level-ი არ უდრის 6-ად მეტი არ არის. აქ შეგვიძლია ჩავწეროთ უკვე საკმარის ამ ხოლო აქ თუ რა თქმა უნდა ერთი ნაკლები არის სიცოცხლე აქ უწერთ რა თქმა უნდა ისევ else თამაში დასრულდა კი ბატონო და ეხლა რა ხდება აქ ახლა და რა აქვს ამ ყველაფერი ვეუბნებით სახელი უნდა იყოს ursa მაგ შემთხვევაში ამუშავდება ეს ყველაფერი თუ სახელი ursa შემდეგ გვეკითხებით სიცოცხლე უნდა იყოს 1 ან მეტი თუ ესეც სწორია შემდეგზე გადადის პერსონაჟის level-ი უნდა იყოს 6 ან მეტი, ესეც თუ სწორია შემდეგზე გადადის. მანაც უნდა ქონდეს 50 ან მეტი და თუ ესეც სწორია აღმოჩნდა უკვე შეუძლია ამ პერსონაჟს ultimate-ის გამოყენება. თუ მანა არ არის 50-ზე მეტი, ჩვენ ვეუბნებით, რომ არ გვაქვს საკმარისი მანა ultimate-ის გამოყენებისთვის. თუ level-ი 6 არ არის და ნაკლებია, ვეუბნებით, საკმარის level-ზე არ ხარ. ხოლო თუ სიცოცხლე 1-ზე ნაკლებია, ვეუბნებით, რომ თამაში დასრულებულია. ეს არის ერთი პროგრამა, რომელიც nesting-ის გამოყენებით შევქმნით. ეხლა ეს ყველაფერი რომ გამოვიდანთ ეკრანზე, გავხსნათ Chrome-ში. გვიწერს რომ შეგიძლია ultimate-ის გამოყენება. რადგან თითოეული statement-ი ჭეშმარიტია. და აქამდე მოგვიყვანა. მაგრამ დაუშვათ თუ mana არ აქვს საკმარისი. Mana-ში მივუდიოთ მაგალითად 40-ზე. Minimum 50 უნდა იყოს ultimate-ის გამოყენების მაგალითისთვის. გვობნევ არ გაქვს საკმარისი mana ultimate-ის გამოყენებისთვის. კი ბატონო. შემდეგ უკვე თუ დავუშვათ 5 level-ზე ვართ და 6-ი არ ვართ. გვიწერს საკმარის level-ზე არ ხარ. და თუ სიცოცხლე უდრის 0-ს. Game over. ანუ პერსონაჟი ცოცხალი არ არის. თამაშის შექმნის დროს ყველა ცვლადი ღირებულება ავტომატურად შეიცვლება იმის მიხედვით თამაში რას გავაკეთებთ. Და დოკუმენტურ IT-ის მაგია იქნება პროგრამები, სპეციალური ჩვენ დაწერილი პროგრამები, რომელიც მაგალითად თუ mana უკვე მეტია, საშუალებას მოგცემს გახსნას ეს სპეციალური ultimate ability, შესაძლებლობა რომ გამოიყენოს. იმედია მიხვდით nesting-ი რა არის, არც ერთული გასაგები არ არის. თუ ვიდეო დაგეხმართ, აუცილებლად მოიწონთ ვიდეო და გამოიწერთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.